მოგესალმებით. გოგა მასწავლებელი აგრძელებს გაკვეთილებს. დღეს კლავ მეშვიდე კლასელები ისევ დადებითი და ორყოფითი რიცხვები და მათზე მოქმედება. ჩვენ ნებისმიერი ორი რიცხვის შეკრება განვიხილეთ, ვისწავლეთ. რას გულისხმობ ნებისმიერი ორი რიცხვის ნიშნებს გულისხმობ, ისინი დადებითია თუ უარყოფითი. სხვადასხვა ნიშნიანია, ამას ქვია ორი რიცხვის შეკრება და ვისწავლეთ ორი სხვადასხვა ნიშნიანი რიცხვის გამოკლება. გაგახსენებთ გამოკლებას, იმიტომ რომ გამოკლება დამყავს მე შეკრებაზე და იქვე მერე საბამისად გავიხსენებთ, რა თქმა უნდა, შეკრებას. ამას უნდა დამახსოვრება. აქ დიდი ჭაბასი არ არის. ჭაბასი რომ აი როგორ ანაირად ის. კონკრეტულ შემთხვევაში რა თქმა უნდა მეტყვით ახლა რომ შვიც რომ გამოვაკლო სამი. გამას ახლა გამოკლება აი რას ვბრუნდები მე, რაც თქვი რომ გამოკლება. გაგახსენებთ მეთქი ორი რიცხვის გამოკლება, რომ გამოკლება ყოველთვის შეიძლება შევცვალო შეკრებით, თქვენ რასაც ვაკლებ ვაკლებდი სამს, დავუმატო იმის მოპირდაპირე და დავედი იმ შემთხვევაში, როდესაც ვიხილავ ორი რიცხვის შეკრებას. ორი რიცხვის შეკრება განსაზღვრავს შეკრების ნიშანს, განსაზღვრავს ის შესაკრები, რომლის მოდულიც მეტია და რა რიცხვიც უნდა დაიწეროს. ეს რა დიდის მოდულს აკდება პატარას მოდული, ეს ის არის, ხო? ნიშანს განსაზღვრავს 7 მოდული და 7 გამოკლებული 3 და იქნება 4. მეტყვით რომ რა თუნდო და 7 გამოკლებული 3, ხო? კი ბატონო, ეს ასეა. ამოხსნა განტოლება აგერ გვაქვს თქვენს სახელმძღვანელოში. მარტივი განტოლებებია x პლუს 15 უდრის მინუს 17. არც არაფერი აღარ მაბნევს მე. 5x დამატებული 15 უდრის 17 მინუს 17, ან აქ რომ ყოფილიყო თუნდაც. ეხლა ძალიან ისე ვაკეთებ შინაურულად, ამას დაგასაგებად. აქ რომ ყოფილიყო დამატებული 15 უდრის 12, კი ბატონო. მე დადებითი რიცხვი ვიცი, უარყოფითი რიცხვი. ნებისმიერი რიცხვი, ნებისმიერი რიცხვი ემატება და უკვე ვამბობ დადებითებს და უარყოფითებს ერთმანეთი. ნებისმიერი რიცხვი, ნებისმიერი აკლდება. პატარას დიდი აკლდება, დიახ. ჩვენ სამე კლასელებს გაუკურდება სამს, როგორ უნდა გამოვაკლო 5. სამს 5 არ აკლდება, 3 ვაშლი თუ აქ 5 ვერ გავცემ. კი, ეს ესეა. 3 ვაშლი თუ გაქვს 5 ვერ გასცემ. ყველაზე მეტი შეიძლება გასცეს 3, მაგრამ სამს 5 აკლდება. 3 გრადუსი როცაა ტემპერატურა. თუ ამას სითბოს დავარქვეთ, არ ვიცი, სითბო, ნუ სითბო დავარქვეთ. 5 გრადუსი რო დაიწეს მინუს 2-ია, დიახაც? აი, მინუს 2. ამ განტოლებას და დაუბრუნდები, რაღაც დამატებული 15 და ნაკლები მივიღე. დიახაც, ნაკლები მივიღე. მოდი ამოხსნათ x-ი არის 12 გამოკლებული 15 და 12 გამოკლებული 15 არის მინუს 3. ეს გახსენება და გამრავლება, გამრავლება. მე გეუბნებით ხოლმე ჩემი გამოცდილებიდან, როდესაც დავალებას ვაძლე უმარტივეს ადამიანს, ვეუბნები რომ 5 გამრავლე, ასე დავწეროთ კიბე გამრავლე მინუს 7-ზე და ფიქრობენ. გამრავლების დროს რა შესაძლო ვარიანტი შეიძლება იყოს? აი, როდესაც 100 ვამრავლებ b-ზე. 100 და b შეიძლება ქონდეს ერთი და იგივე ნიშნები. ხო? a იყოს დადებითი, b-ც იყოს დადებითი. მაშინ ამრავლი არის დადებითი. თუ არის უარყოფითი და b-ც არის უარყოფითი, ნამრავლი არის უარყოფითი. და თუ სხვადასხვა ნიშნები აქვთ, ნამრავლი არის უარყოფითი. ნამრავლი არის უკაცრავად დადებითი. თუ ერთი და იგივე ნიშნები აქვთ, ამჭირს. ერთი და იგივე ნიშნების დროს ნამრავლი არის დადებითი, სხვადასხვა ნიშნების დროს ნამრავლი უარყოფითი. სხვადასხვა ნიშნები რო ჩავწერო, რა გვეხარჯება? თორე ჩავწერდით a ნაკლებია 0-ზე, b მეტია 0-ზე, ნამრავლი არის უარყოფითი. და რა შეიძლება შეიძლება იყოს a მეტი 0-ზე, b ნაკლები 0-ზე. ფაქტობრივად რა ჩავწერე, სხვადასხვა ნიშნები, ნამრავლი არის 0.
ერთი შემთხვევა არ დაგვავისდეს. ასე რომ ბეზე ვამრავლებ, თუ ან არი ნული, ან ბე არი ნული, ან ორივე. აი ამ ორივეზე რატომ ვამბობ ესე თამბეშტავოთ? იმიტომ რომ ა გავამრავლოთ ბეზე, უდრის ნულს და ვწერთ რომ აუცილებლად ა უნდა იყოს ნული, ან ბე უნდა იყოს ნული, ან ორივე. აი ამ საკითხით მე რას უბრუნდები, იცით? ერთი წამით გადავხვევ აქ ამ თემას, მაგრამ შორს არ მივდივარ, ნამრავზე ვლაპარაკობ. ნამრავლი, ნამრავს როცა ვამბობ, რაღაცე რაღაცა წარმოდგენილია გამრავლების სახით. ანუ საბოლოო მოქმედება აი ამ ჩემს გამოსახულებაში არის გამრავლება. ხუთი გამრავლებული ერთ მეორეზე, გამრავლებული შვიდზე, გამრავლებული ნოლზე, გამრავლებული ერთ-ერთ ხუთმიათეზე, გამრავლებული მინუს ოთხზე და ასე შემდეგ. თქვენ ახლა მინუს ოთხზე გამრავლება მე არ ვიცი როგორ არა, ახლა ფაქტობრივად თუ გაგიხსენით, თუ სხვადასხვა ნიშნიანებს ვამრავლებ, ნამრავლი არის უარყოფითი. ნამრავლი როდის არის ნული? აი აქ იყავით ყურადღებით, როდესაც მე ვამბობ ერთ-ერთი თანამამრავლი მაინც არის ნული. ესე იგი შეიძლება იყოს 2, 3, 4, ერთ-ერთი მაინც. ჩვენ ბევრჯერ დაგვჭირდება მათემატიკაში, ბევრჯერ ვიხმართ ჩვენ ამ გამოთქმას, ერთი მაინც. აი რას ნიშნავს ერთი მაინც? რომ ან 2, ან 4, ან 5, ან 10, მაგრამ ერთი აუცილებლად, მინიმუმ ერთი მაინც. გესმით? ნამრავლი უმარტივესია, უნდა ვიცოდე რიცხვებზე გამრავლება და დამთავრებული ამბავია. თუ ნულზე ვამრავლებ, ნამრავლი ნულია, რაც კიდა გამრავლე, და თუ სხვადასხვა ნიშნიანებს ვამრავლებ, ნამრავლი არის უარყოფითი. ხუთს ვამრავლებ მინუს შვიდზე, მოდულები მრავლდება და ნიშანი ეწერება სხვადასხვა ნიშნიანებს, მინუსი 25. რამდენი მაგალითი გავაკეთოთ ახლა? ესეთი მაგალითები რა თქმა უნდა იტყვით, რომ სადა მოსაბეზრებელია, მაგრამ როცა დავალება გეძლევათ, მაგალითად 10 მაგალითი, 10-ვე სულ ერთნაირი არ არის. ერთ მაგალითში რაღაცა ისეთი შეიძლება გამოეპაროს, რომელიც წინას არ აკავს, ამიტომ 10-ვეს გაკეთება აუცილებელია. მერწმუნეთ, 10-ვეს გაკეთება აუცილებელია. თუ არა ერთი მაგალითიდან მეორეში განსხვავება, ყოველ შემთხვევაში რეალურად როგორ უნდა გითხათ, იცით? აი რომ დამიჯეროთ, რომ ვარჯიშის ფორმას ღებულობს ეს, აი როგორც რაღაცა მე მუსიკაში რომ ეცადინებ, როგორც ფეხბურთში რომ ეცადინებ, აუცილებელია რაღაცა რაოდენობის იმის გაკეთება. ამიტომ მე გეონები ძალიან გულახდილად ისე ზაზა თქვენ განიცდით, ეს ხო გავაკეთეთ, რამდენი უნდა გავაკეთოთ, საჭიროა იმდენის გაკეთება. მინუს 8 გავამრავლოთ მინუს 9-ზე. აბა მოდით ნახოთ რა არის. რა არის გამრავლება როგორი რიცხვების, ერთი და იგივე ნიშნიანი რიცხვების? აღარ მინდა ახლა ბევრი ლაპარაკი. დადებითია თუ არა? ერთი და იგივე ნიშნიანი რიცხვების დამთავრდა. ნამრავლი არის დადებითი და მრავლდება ამ რიცხვების მოდულები 8, მრავლდება 9-ზე. 72. ბევრი ფიქრი რაში უნდა დაჭირდეს ადამიანს, როცა 2 რიცხვს ამრავლებს, უნდა ცუდად რო თქვა თუ რა, კარგათავ თქვა თუ რა, ანაერთავ თქვა, თვალი უნდა გაახკილო და შეხედო. ერთი და იგივე ნიშნები თუ აქვს, ნამრავლი დადებითია, სხვადასხვა თუ აქვს, უარყოფითია. 1.25 გავყოთ მინუს 0.5. ა ბატონო, არის ეგეთი დავალებაც და გავაკეთოთ, გავიხსენოთ გაყოფა და გაყოფის შემთხვევაშიც ანალოგიურია ზუსტად სხვადასხვა ნიშნიანების გაყოფისთვის უარყოფითი, ეგრე ნიშნების გაყოფისთვის დადებითი. რაც გამრავლება ის და ის გაყოფა. აი რანაირად შეიძლება აიხსნას ეს უფრო კარგად, ფიქრობ. რაღაცა საკითხი არის, შეიძლება ვიღაცა უფრო ხიბლავს, მოგწონს. ეს კი მესმის, მაგრამ აი ვინც არ უნდა გითხრას, როგორ მადემ სულ თვალებითაც რომ არ შემოხედოს და რომ არ დაინახო მისი გამომეტყველება, რომ ყურში ჩაგესმება, ერთი და იგივე ნიშნიანები დადებითი, სხვადასხვა ნიშნები უარყოფითი. ხო დამთავრდა გამრავლება და გაყოფის დროს, მაშ ამ რიცხვს რომ ყოფ ამაზე, კონერძოთ 1.25-ს რომ ყოფ 0.5-ზე, მინუს 0.5-ზე, ნიშანი რა იქნება? უარყოფითი.
დამთავრდა. მას შეხლა გადავედი მე ეს რიცხვები, ანუ მათი მოდულები, ამის მოდული და ამის მოდული. 1.25 მეასეთის მოდული არის 1.25 მეასეთი და მინუს 0.5 მეათედის მოდული არის 0.5 მეათედი. უნდა გავყო 0.5 მეათედზე. ნიშანი ვიცი უკვე მზათა მაგრამ არის მინუსი. იმიტომ რომ სხვადასხვა ნიშნიანების გაყოფაა. როგორ ხდება ეს გამყოფი? გავიხსენოთ. უნდა იყოს აუცილებლად მთელი. მაშ ძიმე უნდა გადავწიო 1 ციფრით მარცხიდან მარჯვნივ. აუცილებლად გასაყოფშიც. მაშ ეს იგივე რაც 12 მთელი 5 მეათედი გავყოთ 5-ზე. ხოლო ამას მე რო უყურებ ხვდები რომ ძალიან კარგი არის. 5-ით თავდება ეს. ეს მთელი რიცხვი არ არის, მაგრამ არის რიცხვი, რომელიც თავდება ჩანაწერში 5. ის 5-ზე გაიყოფა. და დავიწყოთ ამის გაყოფა და გავიმეორებ გაყოფა, თუ დავიწყებული გვაქვს. ხანდახან, ეს ხდება ეს. ყაიხნის წინ ასწავლოთ ეს, ხანდახან ცოტა შეფერხდებით ხოლმე. გადავლახავთ. გავყოთ 5-ზე. 12-ში 5 ბოთავდება 2-ჯერ, 2-ჯერ 5 10. გამოვაკელი 2. ჩამომაკ 5, 5-იანი არის ძიმის, შემდეგ მას იწერება ძიმე. 25-ში 5 ბოთავდება 5-ჯერ. 5-ჯერ 5 25. ვაშა, გაიყო. ნიშანი მინუსი აი 2.5 მეტრი. აი ჩემი გაყოფა შევასრულე. ახლა გეკითხებით ასეთ რამეს. საინტერესო რამეს ვამბობ და მისახვედ რამეს. მითხარით ისეთი რიცხვი, რომელიც თავის მოდულზე 10-ით ცირეო. თავის მოდულზე 10-ით მცირეო. აი რიცხვი დიწრფე, აი 0. რიცხვი, რომელიც თავის მოდულზე 10-ით ნაკლებიო. აი მოდი რამდენიმე რიცხვი ავიღო და ეს გაგიმყარებთ ამ მოდულთან დაკავშირებით ცოდნას. 7. 7-ის მოდული არის 7. 7-ი 7-ზე ასეთი ცირი არ არის. არ გამოვიდა. აბა ავიღოთ მინუს 7. მინუს 7-ის მოდული არის 7. მინუს 7-ი 7-ზე რამდენით ნაკლებია? აი უყურეთ 1. 2, 3, 4, 5, 6, 7. აქ არის 7. და მინუს 1, მინუს 2, მინუს 3, მინუს 4, მინუს 5, მინუს 6, მინუს 7. მინუს 7. 7-ზე რამდენით ნაკლებია? რამდენია მათ შორის? რამდენი ერთეულია? 1 2 3 4 5 6 7 8 9 10 11 12 13 14. მინუს 7. 7-ზე 14-ით ნაკლებია. დიახაც 7-ს უნდა გამოვაკლო 14, რომ მიიღო მინუს 7. და მე მეუნებიან იპოვნე რიცხვი, რომელიც თავის მოდულზე 10-ით ნაკლებიაო. აი ხვდები, რომ ეს რიცხვი არის მინუს 5. მინუს 5. აბა ვნახოთ ეს რიცხვი თავის მოდულზე უნდა იყოს 10-ით ნაკლები. რამდენია მინუს 5-ის მოდული? მინუს 5-ის მოდულია 5. და 5 რიცხვი უნდა იყოს თავის მოდულზე 10-ით ნაკლები. აი მე გამიჩნდა ეჭვი და ძალიან სწორად მივაგენი. ეს რიცხვი არის მინუს 5. მინუს 5-ის მოდული არის 5 და 5-ს გამოკლებული 10 არის მინუს 5. აი ესეთი დავალება წავაწყდი მე და რაღაცნაირად მომეწონა, იცით? და მეც თავაზობ. აი მინუს 5 არის ის რიცხვი, რომელიც თავის მოდულზე 10-ით ნაკლებია. სწორია? დიახ, მინუს 5-ის მოდულია 5. და 5-ს გამოვაკელი 10, სწორედაც მივიღე მინუს 5. აი ასეთი საკითხებიც არის დავალებებში ხოლმე, რომელიც არის ძალიან ფიქრობ კარგი საფიქრალი. თული საფიქრალი რა არის, არ ვიცი რაღაცა, მაგრამ მომწონს ეს ისინი, რომლებიც უფრო ასე ვთქვათ, მათემატიკის ამ ფუფუნებას, ამ მათემატიკის
სწავლების სპეციფიკას განახებს და დაგვანახებს თუ ეს საგანი. რა თქმა უნდა, თავისი სპეციფიკით განსხვავდება სხვა საგნებისაგან. არის ერთი ძივივით აკინძული მშვენიერი მეცნიერება. არ გამოტოვებ გაკვეთილს, არ იზარმაცებ. ბარიერი დახვდება თუ არა და არ იტყვი, რომ მე ამის იქით აღარ შემიძლიან. კი, ეს ხშირია. აი, დამთავრდა, მე აქ მეხუთე მეცშვები გონება ვეძლე. ზლევს. სწორედ მაშინ ახარ. შემოქმედი, ასე ვთქვათ, მაშინ ახარ ყოჩაღი და მაგარი, თუ იტყვი, რომ არ შემიძლია, კი არა, შემიძლია და მე წურეთ შეგიძლიათ. აი, რა იყო ახლა გაუგებარი, არაფერი და ეს მაგალითიც კარგი იყო. აი, ასეთებს ჩვენ ვერ ვწავაწყდებით და დავინახავთ აი ფიქრის და მათემატიკის მაგალითების ამოხსნის სწორი პასუხის მიღების დროს იმ ბედნიერ და მშვენიერი წუთების განცდას. გადავშალე, მივიღე პასუხი, რა ჯობია მაგას. Ну, მოვიკლებთ ამ ბედნიერებას და ამ პასუხის მიღების წყობას. გემშვიდობებით, შემდეგ მეცადინებამდე.